ეს არის ნამდვილი კომფორტი, იმიტომ რომ არ აქვს მნიშვნელობა თოვლია, წვიმა, როგორი ამინდია, ვერ გრძნობ ამას. შემოდიხარ, აჭერ პულს ხელს, ჯერ პირველ პულს იღება ჭიშკრის კარები და მომენტალურად მეორე პულს, როდესაც გაიღება უკვე გარაჟის კარები. და საერთოდ არ გიწევს შეყუნება, არ გიწევს მანქანიდან გადმოსვლა და აღმოჩნდები შენ უდრო სამყაროში. ყველანაირი დისკომფორტის ამინდის გამო ვთქვა, რომ თმარ დაგისველდეს, არ დაზიანდეს ტანსაცმელი და ასე შემდეგ. ფიქრობ ძალიან კომფორტულია. ამ სახლში არის ბევრი სხვადასხვა დიოს პროდუქტი, წამობზანდით და სიამოვნებით დაგათვალიერებით. ტენტი არის ამ სახლში ჩემი ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი პროდუქტი, იმიტომ რომ არის წითელი და არის ძალიან კარგი სიმყუდროვის შემქმნელი. ანუ აი როცა არის ვთქვათ მეგობრების შეკრება, როცა არის პატარა ჩაისმა იქნება თუ მწვადი შეწვა იქნება, ბავშვებიც ტენტის ქვეშ თამაშობენ, მზისგან იცავს არაჩვეულებრივად, თუ კი საფულის ცხელი დღეა და სამართავად არის ძალიან ადვილი. ღილაკზე ერთი ხელის დაჭერა. სახში დიოს კარფანჯერო გვაქვს გაკეთებული, შევარჩიეთ იმიტომ რომ პირველ რიგში დაიწყოთ ფერიდან, ფერი იმიტომ შევარჩიეთ რომ კარგად უხდებოდა სახლის ექსტერიერს. რაც შეეხება თვითონ თვისებებს პროდუქტისას, ეს არის არაჩვეულებრივი თბოიზოლაციის, თერმული იზოლაციის მქონე პროდუქტი და ძალიან კარგად გვიზოგავს გათბობის ხარჯებს. გამომდინარე იქიდან რომ კარგად არის დაგბანული კარებები, ფანჯრები, სახში საერთოდ არის გრძნობა ის რაც არ უნდა ცუდი ამინდი იყოს გარეთ და შესაბამისად ნაკლები არის გაზის ხარჯი იქნება ეს თუ ელექტროენერგიის ხარჯი. ასეთი ტიპის ვერანდებზე ეს კარები არის ძალიან მოხერხებული გამოსაყენებლად. ეს არის გასაგორებელი კარები, უბრალოდ ხელს მოკიდებთ და გაგურდება. აი არის ძალიან ესეთი კომფორტული, თან დიდი შეიძლება იყოს ზომაში, როგორც განისხრივ ასევე რა თქმა უნდა სიმაღლითაც და კომპაქტურად იკეტება რა თქმა უნდა. რაც არის ასევე ძალიან კომფორტული არის მწერებისგან დამცავი ვადე, რომელიც არის კარების სახით გაკეთებული. გავდივართ და იკეტება თვითონ მაგნიტზე, ანუ მე არ მჭირდება რომ ხელი მივაკყოლო რომ ეს ვადე დაიკეტოს. უბრალოდ ხელს გავშორ და იკეტება მაგნიტზე. და ძალიან კარგია განსაკუთრებით მაშინ, როცა კოღოების მწვავე სეზონი გვაქვს თბილისში და მის შემოგარენში. გარე დამცავი ჟალუზები არის ძალიან მოხერხებული, იმიტომ რომ იმართება პულტით. შეგიძლია რომ დააჭირო ღილაკს ხელი და მთელი სახლის გარე დამცავი ჟალუზები ღილაკზე ხელის ერთი დაჭერით ან დაიხუროს, ან პირიქით დაიღოს. საერთოდ ეს გარე ჟალუზები არის აბსოლუტური ბლეკაუტი. ანუ შეიძლება ადამიანს მაგალითად არ ეძინებოდეს, როცა მზის შუქი შემოდის, სინათლე შემოდის და როდესაც ჩამოუშვებ, აბსოლუტურად არანაირი დღის სინათლე არ შემოდის ოთახში, მაგრამ ასევე აქვს სხვა ოფციები, ანუ სხვა ვარიანტები. როდესაც გინდა რომ მზის ჭავლი არეგულირო, ანუ გინდა რომ თქვათ ნაწილობრივ შემოვიდეს და არა ბოლომდე და შემიძლია ეს გაჩვენოთ.